საკმარისი იყო თბილისში და მის შემოგარენში. Kari შედარებით მომძლავრებული იყო რამდენიმე საათის წინ და დედაქალაქის შემოგარენში ბევრისთვის საეჭოთ ერთდროულად რამდენიმე კერა გაჩნდა. Ცელდება ინფორმაცია და ვიდეო კადრები რომ თბილისის შემოგარენში ერთდროულად 3-4 კერას ებრძვიან. Ამჟამად თქვენ კადრში ხედავთ წყნეთის მიმდებარე ტერიტორიას, უბრალოდ ეს გახლავთ კაკლების დასახლების მიმდებარე ტერიტორია, სადაც გარდა იმისა რომ მობილიზებულია საგანგებო სიტუაციების სამსახური და ეს ინფორმაცია ვრცელდება რომ ისინი 3-4 კერაზევე არის მობილიზებული, ადგილობრივი მოსახლეობა საკუთარი ძალებით ცდილობს ამ გაღვივებული კერების ჩაქრობას. Ამ დროისთვის ვრცელდება ინფორმაცია რომ ერთდროულად ხანძრების კერა არის გაჩენილი როგორც კაკლების ტერიტორიაზე, რასაც ახლა აკვირდებით, ასევე ნაფეტრებისა და წავკისის მიდამოებში. ეს არის წავკისის ფერდობი, რომელსაც თქვენ ამ წუთში ხედავთ კადრში და როგორც გითხარით, დაახლოებით საღამოს 7 საათის შემდეგ 8 ნახევრიდან, მას შემდეგ რაც იმძლავრა ქარმა დედაქალაქში და მის შემოგარენში, ერთდროულად ესეთი კერები გაჩნდა. სამივე ლოკაციაზე მობილიზებულნი არიან და მუშაობენ საგანგებო სიტუაციის მართვის ჯგუფები, თუმცა ჩვენი ინფორმაციით, როგორც ჩვენ ვიცით, ნაფეტრებშიც, წავკისშიც და წყნეთის მიმდებარე ტერიტორიაზე კაკლების შემოგარენშიც მობილიზებულია ის არსებული რესურსი, რომელიც გააჩნია საგანგებო სიტუაციების მართვის ჯგუფს, თუმცა რამდენად საკმარისია ერთდროულად ამდენი კერაზე გამკლავება საგანგებო სიტუაციების ინფრასტრუქტურული საშუალებების მხრიდან, ეს ვერაფერს ვერ გეტყვით ახლა. ფაქტია, რომ აქ ჩვენი რესურსები ამ მხრივ ლიმიტირებულია და სწორედ ეს არის ალბათ ახლა ყველაზე დიდი პრობლემა, გარდა იმისა, რომ გარკვეულ რისკებთან დაკავშირებითაც უნდა მოხდეს ალბათ ახალი კერების გაჩენა არ მოხდეს. აი ეს არის ახლა ახალი კადრები, რომელიც ვრცელდება წავკისის მიმდებარე ტერიტორიიდან. ეს არის წავკისის ეგრეთ წოდებული ფერდი, რომელიც ფაქტიურად ხანძრით არის დაფარული და როგორც გითხარით, ცეცხლის ახალი კერები გაჩნდა დაახლოებით საათ-ნახევრის წინ და ეს ყველაფერი უკავშირდება მათ შორის ქარის მოძლიერებას დედაქალაქში და მის მიმდებარე ტერიტორიაზე, თუმცა სტიქია, რომელმაც იმძლავრა და ფაქტიურად მთელ ფერც მოედო წავკისის მიმდებარე ტერიტორიაზე. თქვენ ახლა ამას ყველაფერს უკვე აკვირდებით პირდაპირი ეთერის რეჟიმით. ჩვენ მთლიანად ყველაფერსთან მიმართებაში მოგაწვდით ინფორმაციას მთელი ფორბსკვირის ტრანსლირების განმავლობაში და ვეცდებით, რომ დაახლოებით საათ-ნახევარში კიდევ გაგიახლოთ ინფორმაცია იმასთან მიმართებით, თუ რაც ხდება ეხლა დედაქალაქის შემოგარენში. როგორც გითხარით, ეხლა თქვენ თვალყურს ადევნებთ წავკისის ფერდობზე არსებულ ვითარებას, თუ რა მასშტაბის არის სტიქია, რომელიც მოძლიერდა დაახლოებით 1 საათის წინ. ბოლო ინფორმაციით, სწორედ წავკისი, ნაფეტრები და კაკლების მიმდებარე ტერიტორია არის ყველაზე ძლიერი კერა, რომელიც შეინიშნება და რომელზეც ცდილობენ ეხლა შესაბამის გავლენას მოსახლეობა და საგანგებო სამსახურის წარმომადგენლები.